ეხლა მოდის რიგების ჩაგდება ეხლა ამის კლოში დავაგროვებთ და შემდეგ გავატანოთ ბინტებით. აი აქეთ მივყევით. აი აქ გადგება ეს ბინტები აგ იმ კუთხეში, სადაც ახლა მოვიყვან ახლოს. აი იქ დადგება სპინდლები, იმის იქით სმარაგდები ირღვევა, მწვანე სმარაგდები. და ესე მივყვებით მერე ცოტა აქ დგება, მერე 3 დღეში და აი ამათ შუაში დადგება აქ. აი იქ სპინდლები. აი იქ ზუსტად ამ ადგილას დადგება სპინდლები.